მიდის თავის თასთან და ეხუტება მე დაგიცავ სხვა თუ არავინ. Როგორი შეიძლება არაიჯერე დობაი. Რაღაც საშინელი კადრები იყო, რომელიც თითქოს ნაცნობიც იყო ჩემთვის ერთგვარად, იმიტომ რომ საზოგადოებას და სახელმწიფოს ამ ადამიანებზე პირდაპირ თუ ირიბად მუდმივად ძალადობს. Აი ამეთი იღებს თქვა, შეშინ უპირთა კანონებს, რატიფიცირებას უკეთებს კონვენციებს, ასე შემდეგ და ამას მე ბევრი წელი აღნიშნავთ ერთად დაშით. Magram, practica și odată cu concretul e adamian, romesc da chagres, romesc să ceart cu mine, enes, an, raime serusit, sarge, bă, un cuțal, se mi-a dat și un period. Sidulul e gamu, ha, des, mi-e smimat, e adamian, zita ce am trebuit și samata cu erbolul. Metro și mozala de poliție le bida i sačnen. Lisi mi se zic, am ambis rezonanse iho. Tum se șez gudul și se zlobo pe vizim coni adamian e bismir. Șem drum, e rcut să te țhrățam și mocol istorie bi, da gărți bunet. Rom Israel arhma urteba, am ადამიანებისთვის სამუდამო პრობლემად რჩება. Sunt ce răgaz 6 წლის იყო Salome, როდესაც პირველად გახდა დისკრიმინაციის მსხვერპლი და ამაზე კაცრად დასჯილა. Არც კი მოხსნა ის მსხვერპლი. Ეს ხდება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როცა მისმა ხმაურმა მსხვერპლის ისეთი გაღიზიანება გამოიწვია, რომ ავტობუსი გააჩერა და მომთხოვა ბავშვის ავტობუსიდან ჩაყვანა და მომთხოვა, რომ ის თურმე ავადმყოფია და საავადმყოფოში უნდა დამეწინა. Snowboard-ზე მინდოდა დადგომა, მე ჩემი დავეშვი პირველ დღეს და ვიფიქრე, რომ მეორე დღეს ავიყვანდი ინსტრუქტორს. Თუმცა, როდესაც მივედი ინსტრუქტორებთან, უარი მივიღე იმის გამო, რომ ვიყავი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. Კი აღმოჩნდა ვიღაცა, ვინც მოძებნე და აღმოჩნდა ვიღაცა, ვინც დამეხმარა ამაში, მაგრამ ჩვენ სხვების თანასწორად არ შეგვიძლია რაღაცების მიღება. Როგორც თქვენ ყინული დაიძრა და ვიგებთ რომ ის რაც მეტროში მოხდა არაა ბოლო პერიოდში მომხდარი პირველი და ერთადერთი ზალადობა. Სადღაც გორის ტერიტორიაზე ავტოპანბანზე შუაღამისას მოხდა ანქანის გაჩერება და პოლიციის ეკიპაჟი ამოწმებდა ჩვენი კლიენტის მეგობრებს ალკოტესტზე. აი ეს მეგობრები არ თანხმდებოდნენ ალკოტესტზე და ამის გამო იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში დისკუსია მათ შორის. ეს ადამიანი, კონკრეტულად ჩვენი კლიენტი, იჯდა გვერდით, ანუ ძღოლის გვერდით, ის არც კი მართავდა ამ ავტომობილს და რამდენიმე საათი რო გავიდა ამ ძიძგილაობაში და დისკუსიებში გარეთ, ყველა გარეთ იყო გადმოსული მანქანიდან. Man ითხოვა ეტლი, იმიტომ რომ სურდა საპირფარეშოში გადასულიყო. Რაზეც უთხრეს უარი. Საბარგულიდან არ მისცეს საშუალება არც მეგობრებს, არც თავად პოლიციელს არ გადმოუღია ეს ეტლი, რომ მიეწოდებინა ადამიანისთვის, რომ გადასულიყო მანქანიდან. Ეს გაგრძელდა საათები. 3-4 საათის განმავლობაში ხდებოდა აი ეს, ასე ვთქვათ, კამათი კლიენტსა და პოლიციელებს შორის. Ამ ადამიანს პრაქტიკულად აიძულეს ეს ადამიანი, რომ ასე ვთქვათ, მოთხოვნილებები დაეკმაყოფილებინა ავტომობილში. Სხვების თანდასწრებით და რეალურად ესეთ ჩასველებულ მდგომარეობაში ამყოფეს საათების განმავლობაში ეს ადამიანი. Სამხრე კამერებზე ისიც ჩანს პრაქტიკულად, აი ცრემლი მოზდის სიმწრისგან ამ კაცს და მათ შორის შეურაცხყოფისგან. Საერთოდ თუნდაც რაღაცა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, თუნდაც მეგობართან მიხვიდეს სტუმრად, ანუ ის რაც ვიღაცისთვის არის აი ნორმა და ჩვეულებრივი ყოველდღიური რუტინა, შეძლოს ქონა პირისთვის ხშირად არის ოცნება. Მარი სამიშვილის დედა. Მიუხედავად სირთულეებისა, ის ყოველდღე ახერხებს რომ სამსახურში მარტო წავიდეს. Მაგრამ განსხვავებით მისგან, მრავალ უსინათლო სახელმწიფო აიძულებს, რომ ის ხდნენ სახლში, რადგან ყოვანი შუქნიშნები არ არის, ტაქტილური ბილიკები არ არის, რომელსაც შეიძლება რომ გაყვეს უსინათლო ადამიანი თეთრი ხელჯოხით, მოუწესრიგებელია ქუჩები, ტროტუარები,
parcireba, roarismul uți asigură beli. Este ce să cîțevi? Fizicuri care am să cîțevi. Îngivet transport iar adaptire boli. Autobusul și romat scad de băgăcere be vida. Băgăcere be zet abluă viro arhmavan de bă. Este ce tipis bariere be are cei supirole sat. Ave la zeti de probleme. Საქართველოს მთავრობები მუდამ ცვლიან კანონებს. Იმის სათქმელად თუ როგორი პროგრესულები არიან. Მაგრამ თუ ცვლილება არ იწვევს პოზიტიურ შედეგს კონკრეტული ადამიანის ცხოვრებაში, ეს ცვლილება შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არც მომხდარა. Ai parcși se irnobisas tunda, tu gai gebleno, ai șezgudul, șezgudul, scone bavșul, ai dat, ai kceva, ai sekcevis, ai kceva, dacă urat rebat, ui, cam uiți, e șvilo, anu, s-a zis că de bate, e conar, maz, gadam, debici, ir da, rahatsa. Am atât ce am făcut, ce am făcut, e bit, hobel de ura, șezgudul, șezgudul, e blobis, scone bire bit. Da, cu el am mițis, es asea, magram, am izgamus astore, bla, travața, araperi arket de batit, costa gadi, sat leule, da, meu hedauru, araperi arițule, da. Titkos, zalian bevri ambovs, ro, icule, da, ragațe, bi, kimidis, țin, araperi, vitarde, da, se șemdec, magram, realura, da, araperi arițule, da. Da, es pactiz rad echlamov, da, stored imis da sturi, aro gadi satsle ulebi, da, araperi aritsleba. Საზოგადოებად მაშინ შევდგები თუ უცინარეს რეგიებში დავაყენებთ არა მხოლოდ იმ პრობლემებს, რაც უმრავლესობას გვაწუხებს, არამედ უცინარესად ვიფიქრებთ იმაზე თუ როგორ მივცეთ ჩვენს გვერდით მყოფ ადამიანებსაც ღირსეული ცხოვრების უფლება და საშუალება. Ამ მხრივ კი მართლაც რომ ძალიან დიდი ხანია ერთ ადგილს ვდგებით. Ყოველივე ტრაგიკული გაგრძელება კი ისაა, რომ რეპორტაჟში მოსმენილი ადამიანების ისტორიაზე, რომელიც პოლიციელებმა აიძულეს, რომ მანქანის სავარძელში მოესაქმებინა სხვების თანდასწრებით, ამაზე სასამართლომ თქვა, რომ არანაირ დარღვევას არ ხედავს სამართალ დამცავების მხრიდან. Დიახ, ასეა ის, რაც არ ხმაურდება, უხმაუროდვე იფარცხება.